იმუნიტეტი ეს არის ის, რაც გვიცავს ძალიან ბევრი პრობლემებისაგან. მაგალითად, თუნდაც ვირუსებთან ბრძოლაში ჩვენ ერთადერთი პრინციპში დამცავი გვაქვს იმუნიტეტი. თუმცა იმუნიტეტზე ზრუნვა აბსოლუტურად განსხვავებულია იმისგან, რაც ადამიანებს წარმოუდგენია და ეს ნამდვილად არ არის C ვიტამინი და ვიტამინების მიღება, როგორც დედიკოები მეუბნებიან ხოლმე. კი ბატონო, ვიტამინები ძალიან სასარგებლოა, C ვიტამინი, მათ შორის თუთია მაგალითად ძალიან მნიშვნელოვანია იმუნიტეტისათვის, მაგრამ იმუნითი ლათინურიდან თარგმანში ნიშნავს წმენდას და თუ მართლაც გინდათ მისი გაძლიერება, უნდა დაკავდეთ პირველ რიგში ორგანიზმის წმენდებით. გაიტანოთ იქიდან შლაკები, ტოქსინები, პარაზიტები, ოღონდ მარტო ჭიები არა. სოკოები, ვირუსები, ბაქტერიები უმარტივესები. აი მერე უკვე უნდა დაკავდეთ სასარგებლო ფლორის შევსებით, ეს არის თუ სწორედ თქვენი იმუნიტეტი ჯარი საზღვრებზე. ზოგადად სრულფასოვანი შევსებით მერე, ანუ უჯრედული კვება, რასაც ქვია, რომ თუნდაც იმუნური უჯრედები დაიბადოს. აი სწორედ ეს არის იმუნიტეტზე ზრუნვა და არა ის, რაც თქვენ.